დაბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმრები არიან რომან კაკულია ქართული ოცნებიდან და გიორგი ტუხუში ნაციონალური მოძრაობიდან. ბატონ გიორგი, თქვენ თქვით რომ ქართული ოცნება ქმნის აი ამ მოლოდინს, იმიტომ რომ ეს მას აძლევს ხელს, მაგრამ გარკვეულ მოლოდინს თქვენი პარტიაც ქმნის. მაგალითად იყო განცხადება თქვენი პარტიის ლიდერების მხრიდან, რომ აი ივანიშვილი ფიქრობს წასვლაზე არჩევნების შემდეგ. რას ემსახურებოდა ეს განცხადება? გარკვეულ ფსიქოლოგიური უპირატესობის მოპოვებას ცდილობთ თუ რა მიზანი ქონდა ამ განცხადებას? მე მგონი პირიქით ეს განცხადება სწორედ იმიტომ გააკეთა პარტიამ, რომ ჩვენ არ გვინდა რომ რაიმე თქვა დაძაბულობა იყოს, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი შეიძლება თვლიდეს, რომ თქვა ნაციონალური მოძრაობა მოიგებს არჩევნებს, ამ შემთხვევაში მათ ექნებათ, ასე ვთქვათ, რევანშის და შურისძიების დიდი მოტივაცია. და ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვით იმას, რომ ჩვენი ერთადერთი ინტერესი არის სწორედ ქვეყანაში სტაბილურობა და ქვეყნის განვითარება და ამ ქვეყნის ევროპული ინტეგრაცია და არა ციხეები, პროკურატურა, სასამართლოები, დაკავებები, დაჭერები და ამაში მთელი საპარლამენტო ვადის გატარება, რაც წარმატებით ბჭყალებში განახორციელა ქართულმა ოცნებამ. და ეს ინფორმაცია, რომელიც პარტიის ლიდერებმა გაახმოვანეს, ნამდვილად იქნა, ასე ვთქვათ, მოტანილი პარტიაში და ამის საფუძველზე სწორედ ითქვა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ვინმეს ვთქვათ შეუქმნათ იმის პირობა, რომ მას მოუწიოს ქვეყნის ან დატოვება, ან დევნილობაში წასვლა და ასე შემდეგ. ჩვენ ერთადერთი რაც გამოძრავებს, ეს არის, რომ მოვიგოთ არჩევნებში, შვიდ და სამართლიან არჩევნებში და ამის შემდეგ ვიფიქროთ იმაზე, როგორ გამოვასწოროთ ის, რაც გამოსასწორებელია. მე აქ ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, რამდენიმე მიმართულებას, განსაკუთრებით ეს არის როგორც ეკონომიკის ამუშავება, ასევე სამუშაო ადგილების შექმნა, მუშაობა იმაზე, რომ ლარი აღარ გაუფასურდეს და პირიქით გამყარდეს, და ასევე ის, რაც რეალურად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, პაწუხებს ჩვენს ამომრჩეველს. ამას კვლევები არ სჭირდება, პირდაპირ გეუბნებიან, როდესაც ამომრჩეველი კარებს გიღებს და გელაპარაკება, ჩამონათვალე აქვს ხოლმე. და ამ ურიცხულია, რომ სამ რაღაცას, როდესაც იტყვის, იქ ერთ-ერთი არ იყოს დასაქმება, ერთ-ერთი არ იყოს სწორედ მაღალი კრიმინალი, განსაკუთრებით რეგიონებში აწუხებს ეს ხალხს, არ იყოს მაგალითად საუბარი იმაზე, რომ ლარი, სესხები, მაღალი საპროცენტო განაკვეთი და ასე შემდეგ. ანუ ბევრი პრობლემაა დაგროვილი და ეს განცხადებაც ნამდვილად იმას ემსახურებოდა, რომ პირიქით, ჩვენი მიზანი არის ის, რომ ქვეყანას ჰქონდეს მშვიდ გარემოში არსებობის საშუალება. ანუ არ იყოს დაძაბულობა, არ იყოს ეს დაკავებები და ვთქვათ დევნა პოლიტიკური ოპოზიციის, რაც ოცნებამ არჩია თავის მიმართულებად, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში პირველი, რაც გააკეთეს და ანონსეს დაჭერები, ჩამოწერეს სია, ვინ სურდათ, რომ გისოსებს მიღმა ყოფილიყო და მერე ამის შემდეგ კიდე ბრძოლა გამოუცხადეს ტელევიზიას, რუსთავიორს, დღემდე აგრძელებენ ამას და ასე შემდეგ. და ეს არის სწორედ ის, რაც მე ვფიქრობ, რომ უნდა მოსახლეობას გაიგოს. დავით ბაქრაძემ არაერთხელ განაცხადა, რომ ჩვენ ნამდვილად ინიცირებას გაუკეთებ და ხელს მოვაწერთ სამოქალაქო შერიგების დოკუმენტს და კიდე ერთხელ დოკუმენტურად გავამყარებთ იმას, რომ არ იქნება არანაირი შურისძიება. გასაგებია, ბატონობა, დღეს მიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ აი მე არწმუნებდა ის საზოგადოებას, რომ აი მე ზუსტად ასე ვფიქრობდი, რომ 4 წლის შემდეგ იქნებოდა ზუსტად ასეთი მდგომარეობა, ან დაახლოებით ასეთი მდგომარეობა. არა და 2012 წლის არჩევნებამდე იყო უხვი დაპირებები. აი რა დასკვნა უნდა გამოიტანოს დღეს მოსახლეობამ 4 წლის თავზე, როდესაც მას ეს უთხრა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა? მოსახლეობა პირველ რიგში ის დასკვნა უნდა გამოიტანოს, რომ ნამდვილად უნდა გამოეხმაურ ეხლა ამას, ეხლა მახსედება ქართული გამონათქვამია, ხო თუ არა? მეგონი ქართული ეხო ფიცი წავს ბოლო მაკვირვებს თემა, ეხლა ასე თქვა, აბარაკობ სამწუხაროდ რა. საერთოდ რაღაცა დაცული ბიზნესი და სოციალური პრობლემები და რაღაცა, ნუ თქვენი სოციალური პრაქტიკა იყო ფაქტიურად, თუ ფული არ აქვს მოგვდეს ბიზნესი ფაქტიურად იყო, ეხლა მე რა ვიცი, არ მახსედება ბიზნესი, რომელსაც შვიდად დაძინება შეეძლო ღამე, თუ დაუშვათ მას რეალური შემოსავალი ქონდა. ეხლა რა ვიცი, ამ ხალხს მეხსიერება აქვს, ეხლა აღარ შემოვალ ამ დისკუსიებში. მე უბრალოდ ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თქვენ პირადად ნამდვილად არ მეგულებით ზედ ადამიანად, როგორადაც გიცნობდით, რომელსაც შეიძლება ამყოლებ და რამე შეხება ქონოდათ, მაგრამ თქვი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნამდვილად ვიკურს, რატო აკეთებ დასოცირებას და რაღაც გარკვეული ადამიანთა ჯგუფი, რატო ვერ მოახერხებ დისტანცირება
am ragazza marginalului jupisgan, Robert asociabil, antemastan, mașinoța, sacartoloși, n-am dulat, s-a cirua, calificuri cadriți, halfis, ertat opra, n-am dulat probleme, mi-am spus, agoare, blat, magra, nu e tu care e problema, s-a de magra, dar obrunde cam temas. Ratom tu cam imaginezi, vezi, n-ai oameni și la Israel, tu cam. Iți vezi, od hiceli, Robert se hace în gaviare. Principul este, ana gmuli od hiceli, egoes. Ana gmuli, o să reți, ina heli suplebi, dros, berbi, mi-ar tu lebe, vicea de bun, n-ar bebe, egoes, da? Mă pierd și sigur gulisma, e că obitații sistemul șeho, tu gafso, tu când am sau blizdros, da? Iți zic, am de pe hai, tu când sau bars, nu am drum, aici era tot alia story, la tocmai unde am avut tu, specială și tactica, bă, tai trebuie să compromate pe stagrobiba, hvela, mi-a spus, le-a zis, gamu, ce sunt cei zir, ne, dar la tocmai unde otrăzi gamu, bă, și șem tvoi bipoves, sogar virața gadat sta, la tocmai unde hai, știi, cu canalele, sada zgahul, care, da, si gari bez veripovi, la tocmai unde ipovi. Atunci unde acolo am învățat lebet, viața mea s-a martorit să zragă să șeșe la magram. S-a bednirut, s-a zugat de bar, ce se întâmplă, se gândește, șem trovebs. Asti procent pe trovi ros, martali, ha, în coala e șem trova, și asta ce mi-e bun, din naționalul meu, zdrobă, ce-am mutulis holme, rogurt compromateps, ce e partii smimart. Asti procent pe trovi ros, hvela. E s-ar umzibe si stromi ros, dar e s-ar șem trovebi, roma s-a zvera, pentru că de psa s-o zvera, e tendenție. Atunci unde e hama, s-a zugat de bar, garce, stori, ha, pe ce mi-e bun, zic, tahu, s-a de alu, de bie, ha, unde e ce mi-a gram. S-a zugat de bar, zale, în garga, dar ce, s-a zugat, e s-ar is, tu aris, ce stome mi, dar ce, zusta, dimito, movedit, dimito, bohta, canah, le, am gândit, roie, ce stome mi, tu, da, și agar, gan, mi-o, des, mi-o, rete, mi-o, hara, mi-o, sara, ki mi-o, iluziero, mi-o, pira, dar n-am de dar, cu, mi-o, iluziero, tiani, angelo, zebis, partia, și eu, vârstie, ha, robe, sat, na, se știu valda ușia, o să-l izgam în obași. Aia zgar, ha, ce nu, aia se unde gamă, vede, tam șau tetri șepa sebe, s-a zugat doi pase hebe, s-a zugat, ce în scolul, șau tetri șepa sebe, tu șau iar, este egi tetria, tetri, o unde vrea să se ieșe, este egi grube, ca șau da o la peri. Aia este ti la rațe, vede, unde tam tau de la princip și ce rog, adău divar, tam programe bisei naze. Ez moi din azi băsura, o citi să arce unde bisul s-o aicreba. Tavaria am politicuri velidan, gavide, si zala, romul să stavi să arce la jac zala doba. Ez are axioma, e mitor, o la politicuri partia, unde movides, stavi si șepire pe bit, izmer gaiului sam gzas, vera în ver gaiului de haușa sam gzas, da, e da, vas rule, tu șei leba. Heli suplebidan, asula, saptres, da, nu dai cost, da, ca și reul. Ez are tavaria axioma, roce, riau, da, gavide, democratul, gavide, tarabis gzaze. Mecha, arabitari s-a zis, da, unde goara, cu teli gada, mi-a neptan, rog, lobis național, nu zdrobă și aria. Bine, când vizi na Ivan Reșinat, cu Adam, teli gud spre lobit, vam bob. Sfata șoris, octombrie, op, irveli, da? Rude s-a zis, gamor džuba mohta, me mahsur, zale, ca da, mă mahsur, da, misi gans, ha, deba, rude s-a zis, mant, cu a, ce e gavi marjuet, ma gram, cu ala, vinț, hutiani, și e buhaza, ca axur, de turisti, ce e zme, bi arian, da. Nu e marut, cu a, ai, cu a, ma gram. Telis, tavi zuclo, este moj dan, i sau se i oim halhit, ural lui soba, misa tavi stav ze konda gara, tani da halhva, i sedi, ova ce bi da itaca. Ez gamu da tkva bi baši, tku i pirul atro, ragaca udi desi nabici gada, tku i tu vekoni čun kartu lebo cintko da, a i čem ta sve ubne bodi, kartu lebo, tu tko je za rame, cudi bi pikri, a ko je la peri, ukar bi bak to, indi ne bodo, zona iz gansta da. Ahet, ajt kojn, rame me čutisi. Raba rakiru, ahla, imi smere, cavi da, terori da, ragaca gagdzel da, terori, nu, ahla, es... Gasagami, ajt kojn, rame me čutisi, nacionalur mozraobis martuelebs, savara udot, marginaluri ჯგუფი უწოდეთ. ასევე კეთდება განცხადება, რომ ნაციონალური მოძრაობა დასუსტდა, რომ დღე-დღეზე დაიშლება და ასე შემდეგ. ხო, თქვენი მხრიდან ეს განცხადებები კეთდება. თუ ამ პარტიას არ აღიქვამთ სერიოზულ კონკურენტად, რატომ საუბრობთ ამ პარტიის შესახებ გამუდმებით? სხვა შორის დანარჩენი ოპოზიციაც ამ საყვედურს გამოიყენებს. რაზარიდან გამქრალი პარტია ვარ. ვცდილობთ რომ ძალიან კარგი შეკითხვა. თქვენ ორნი დაფიქსირდეთ პოლიტიკურ არენაზე. არავითარ შემთხვევაში, მხოლოდ იმიტომ ჩვენ საუბრობთ შეიძლება ბევრს იმიტომ რომ ჩემი აზრით მხოლოდ ამ პარტიისაგან მომდინარეობს საფრთხე. ყველა დანარჩენი პარტიისაგან მომდინარეობს ის რაც მომდინარეობს. შეიძლება ამიტომ ყოველ შემთხვევაში ჩვენი აღქმა ასეთია და ეს ზუსტად ის შემთხვევაა რომ ღმერთ მაქნას რომ მეცნებოდე და ღმერთ მაქნას რომ ბოდიშის მოხდა რომ მომიწიოს რომ ეს იყოს რაღაცა აბსოლუტურად ილუზიაში მცხოვრობდი ამასთან დაკავშირებით მაგრამ რაღაცა გავიდა წლები ვაკვირდებით მოვლენებს და კიდე ერთხელ აუ დინამიკაში ყალიბდება პოზიცია არ არის ახლა ისეთი რამე რაღაც მოხდა და უცებ შეიძლება ჩამოყოლები დინამიკაში ამათ ასეთი სახე შეიქმნება კი ბატონო მოდით ბატონო ეს არის რეალური გამოხმაურების საშუალება მე არ ვაპირებ თქვათ ყველაფერში ანალიზში შევიდე თქვათ და კიდე ვისაუბრებ თქვათ ის როგორ წარსული ქონდა და ამ შემდეგ მე ერთი რამე და აღნიშნე ხა ვახო თქვენ წამოიწყეთ თემა და ხა ცხადია რომ ქართული ოცნების
მთელი ძირითადი რესურსი მიმართულია იმაზე, რომ როგორმე ვთქვათ, ჩვენ წარმოგვაჩინონ იქ მოძალადეებად და თუ ჩვენ მოვიგეთ არჩევნები ამ შემთხვევაში, რომ რაც უდი იქნება ხალხისთვის და ასე შემდეგ. გასაგებია კი ბატონო, ქართული ოცნებისთვის ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად წარმოადგენს ძალიან დიდ საფრთხეს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძლიერი ოპოზიციური პარტია. თავიდანვე იყო მცდელობა, რომ ბიძინა ივანიშვილის თამადობით, ვთქვათ, მოსუფთავებულიყო პოლიტიკური ველი და ნაციონალური მოძრაობა გამქრალიყო. მთელი ქმედებები ამისკენ იყო მიმართული, მას ებრძოდნენ ყველა ხერხით. ნაციონალურ მოძრაობას მთელი პარტიის ხელმძღვანელობა ნაწილი იძულებით დევნილობაშია, ნაწილი ციხეშია. გარდა ამისა, ათასობით ნაციონალური მოძრაობის წევრი იქნა ნატარები დაკითხვებზე, იყო ზეწოლები, იყო სხვადასხვა მოწმეებზე განხორციელებული ზეწოლა, იყო უამრავი გამოძიება, ასე შემდეგ. Ну, საბედნიეროდ მოხდა ისე, რომ ნაციონალური მოძრაობა არათუ გაქრა, გაძლიერდა. ეხა ბატონო რომა შეიძლება ბევრი ლაპარაკოს იმაზე, რომ ვთქვათ, რატო გვებძვიან მაინდამაინც ჩვენ და რატო არო იგივე ივანიშვილიან ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელი ყოველ მესამე სიტყვაში ნაციონალური მოძრაობას. მაგრამ იმიტომ რომ არა როგორც კონკურენტებს განგიხილავთ, არამედ როგორც საფრთხეს, ეს იყო ხო? კონკურენტები ვარ თუ არა, ეს 8 ოქტომბერს გამოჩნდება საღამოს, ყუთებს რომ გახსნიან და ბიულეტენებს დათვლიან. როგორი კონკურენტები ვართ, გამოჩნდა ძალიან კარგად ნასაკირალში და კორცხელში, სადაც ჯერ პრეცედენტი არ ყოფილა სხვა შორის საქართველოს უახლეს ისტორიაში, რომ გამოტოვებული არჩევნები ოპოზიციას მოეგო, ოთხჯერ დათვალეს ერთი უბანი თან, ესე იგი რაც კი ვინმეს უჭიდავია და უჩხუბია, ყველა იქ ჩამოიყვანეს, ცემეს პარტიის ხელმძღვანელები, დეპუტატები, მაინც წააგეს ნასაკირალში, წააგეს 60-40-ზე და კიდე ჩვენ თურმე არ ვართ კონკურენტი. გასაგებია, რომ არის ლეგიტიმური შიში იმისა, რომ წააგებენ ჩვენთან არჩევნებს, ამაზე არ ვიდავებ ეხა. გასაგებია, რომ საუბრობენ რაღაცა მითიურ კვლევებზე, რომელიც ვთქვათ, მერე არანაირი სანდოობით არ სარგებლობს, თუმცა ძალიან კარგად იციან რა რეიტინგი გვაქვს ჩვენ და რა რეიტინგი აქვს მაგათ. ეს არის სწორედ ეს ყველაფერი. ბატონო, რომ ამბობთ, რომ ოცნება წააგებს, ეს ავტომატურად რატომ ნიშნავს, რომ თქვენ მოიგებთ? აი, რას ეყრდნობით, როდესაც ამ ფორმულირებას უკეთებთ? სხვა ბევრი პარტიაც არის და მოგებაში რას გულისხმობთ, რომ თქვენ შეძლებთ რომ დავაუფლებთ არჩევნებში ყველაზე კარგი შედეგი და შევძლებთ რომ დავაკომპლექტოთ თავრობა? დამოუკიდებლად გამოჩნდება არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ამაზე ოცნებამაც კი დაიწყო ლაპარაკი, რომ იქნება მეორე ტურები და ჩვენ ამას თავიდანვე ვიძახეთ, რომ ძალიან ბევრ ოლქში იქნება მეორე ტური, თუმცა მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე ოლქში ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი რესურსი, რომ პირველივე ტურში მოვიგოთ არჩევნები, მე მოგულისხმობ ერთმანდატიან ოლქებს. რაც შეეხება პროპორციულ სიას, დაველოდოთ შედეგებს, იმიტომ რომ მეორე ტური რატომ, ეს ისტერიკა ვახო, მეორე ტური რატომ შეიძლება იყოს თქვენთვის ხელსაყრელი და არა ქართული ოცნებისთვის? თუკი თქვენი და ქართული ოცნების კანდიდატი გავა, რის ხარჯზე მოიმატებს თქვენი ელექტორატი, დანარჩენი ოპოზიციის ხმები? რატომ უნდა გადმოიხაროს თქვენკენ და არა ქართული ოცნებისკენ? ახლა მაგას დავინახავთ, როდესაც ჩატარდება არჩევნები. ჩემთვის მართლა ძალიან რთულია ზუსტად ვივარაუდო, იმიტომ რომ ეს ცოტა უფრო იმიდან არის, თქო, წინასწარმეტყველი არ ყოფილვარ. მე ვენდობი იმ მონაცემებს, რომელიც ჩვენ პარტიას გააჩნია, გვაქვს კონკრეტული შედეგები, როგორც სხვადასხვა საერთაშორისო კომპანიების კვლევებს, ასევე ჩვენი შიდა პარტიული რესურსით, რაც გვაქვს ჩატარებული. ეს ისტერიკა და ეს დუჟმორეული, რომ პარტიის გენერალური მდივანი პროკურორივით გამოდიოდა გუშინ წინ ერთ-ერთ ეთერში, სხვა ტყიბულში უსმენდი, რომ რაღაცა ბრალდებები გაისმოდა და ჩვენი მტკიცება გამოწვეულია სწორედ იმითი, რომ ისინი ხედავენ სერიოზულ საფრთხეს ჩვენი სახით, თუმცა ეს არის, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად კანონიერი საფრთხე დემოკრატიის ჩარჩოებში. აი, რადგან ამ საკითხს შევეხეთ, არ მინდა გაუშვა შესაძლებლობა თქვენი აზრიც მინდა გავიგოდა ბატონო, რომ ეს exit poll-თან დაკავშირებით. ტარდება exit poll. ხო, რატო ეშინიათ ამ exit poll-ს? ერთი მხრივ რუსთავიორზე გავა და რამდენიმე ტელეკომპანიის ეთერში გავა, აგრეთვე სხვა იმედი მაესტრო GDS-ი და პირველი არხი აპირებენ exit poll-ის გაკეთებას. რას ნიშნავდა თქვა სააკაშვილის განცხადება, რომ აი დაუჯერეთ რუსთავიორის exit poll-ის შედეგს და ეს იქნება, ასე ვთქვა, სარწმუნო? ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ვინ ჩაატარებს ამ exit poll-ებს, ხო? მე მინახი, exit poll-ი ჯერ ერთი არის სოციოლოგიური გამოკითხვა და ეს არ არის დათვლილი ბიულეტენების შედეგზე დამყარებული მონაცემები, ხო? ცხადია. თუმცა მას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ გვახსოვს, როდესაც ვთქვათ, იგივე ქართულმა ოცნებამ იმედზე, როდესაც გამოცხადდა exit poll-ი, ვთქვათ, მათ პირველივე ტურში ჩათვალეს, რომ ნარმანია თბილისის მერი გახდა, მაგრამ მერე ცდომილება აღმოჩნდა და ესე არ მოხდა. თუმცა რუსთავიორმა, რომელმაც
JFK ist da უკვეთა. Exit poll ist ja zuste, ho, 10% ani ertierdze, dasva shedegebi. Akidan gamomdare, me ratkma unda, zalyan didi ndoba mak am saertashoriso kompaniis da davelodebi. Mat exit polis monatsemebs, aseve ratkma unda shevkhedao ra shedegebs dadebs imedze, maestroze da GDS-ze, is kompaniya romelsats vtkvat isini daikiraveben exit polis gasaketeblat, magram ratkma unda amis shemdeg qvelani davelodebit imas tu ra shedegebs gamoakveqnebs CSKO. Nu ravis CSKO-s mimart gakt dges raime seriozuli eqvebis saputzveli? Vaho, ekha me eqvebs ar davitsqeb saubars, me ert chemilia gadatsvotet gitkhra ro chven khmebs aravis ar movapariebt da amarchemnebs ნამდვილად ვერ გააყალბებენ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ჩვენ მომართული ვართ იმისკენ, რომ ყველა კანონიერი საშუალებებით ჩვენი ხმები უბნებზე, ძოლქებშიც და CSKO-შიც იყოს დაცული. გასაგებია, ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვჭა ბატონ რომან, აი exit poll-ების თემაზე მაინტერესებს თქვენი აზრიც. Exit poll-მდე მინდა გითხრათ, რომ მე მგონი არავითარ შემთხვევაში ღირსება არ შეგმატა თქვენ ახლა ჩვენი ერთ-ერთი ლიდერის დუჟმორეული სიტყვით მოხსენიება, როდესაც ლაპარაკია ახალგაზრდა თავის ქვეყანაზე უდომო შეყვარებულ პროფესორულ ადამიანზე. ბატონო, ახლა მორალისტ ასაკეთებთ? მორალისტ ასაკეთებთ, რომ კითხეს exit poll-ზე და რა exit poll-ზე, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ნამდვილად არ შეგმატა ღირსება ასეთ კონტექსში მისმა მოხსენიება. მე ხა თუ დუჟმორეულები გვინდა, მე მგონი თქვენკანაც არანაკლები მაგალითის მოყვანა შეიძლება ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მგონი ამ კონტექსში ჩვენ არ მიყვავდათ დღევანდელი საუბარი. Exit poll-თან დაკავშირებით, რაც ვთქვი, ზოგადად იმაზე როგორ ყალიბდება პოზიცია და ნდობა. პოზიციაც ეგეთია. ჩვენ გვახსოვს ყველაფერი, გვახსოვს ახლა რუსთავი ორის ზოგადად ნდობის ხარისხი როგორიც არის, რომ ყურებადი ტელევიზია და მაღალი კვალიფიკაციის გადაცემებს ამზადებენ, შეიძლება სხვადასხვა მიმართულებით, ეს არ ნიშნავს, რომ ნდობის ხარისხი მხედრა, რომ რასაც ახლა ეგენი იტყვიან, ესე იგი ფაქტურად ერთ-ერთი უზენაესი ჭეშმარიტება იქნება საზოგადოებისთვის. ეს საზოგადოება ვისედაც იცის ახლა მე არაფერს ახალს, მათთვის არ დავამატებ და გასაგებია ეს ყველაფერი რუსთაველი რასაც იტყვი შეიძლება პროგნოზიდან პრინციპში მიხვდე კიდევაც რას იტყვიან ახლა არავითარ მოულოდნელობა მაგერგან არ იქნება და ამ წუთას ექსაგეთ მართალგეთ ამბლა დაარდგა საზოგადოებაში ახლა როცა უსმენ ოპონენტს მახსენდება ნერარარიან მორწმუნენი ფაქტიურად და ღმერთმა შეიძლება მოახმაროთ ეს ძალიან ნათელი ძმენა მათი გამარჯვების და რეალობას ნახავთ ნამდვილად. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის რომან კაკულია და გიორგი ტუღუში იყვნენ ჩვენი სტუმრები. Რამდენიმე წუთში ნინო შიშილაშვილი რუიანის სტუდიიდან განაგძობს ჩვენს